ვემირი სკოლაში ემზადება წასასვლელად და შენც ერთ წელიწადში სკოლაში უნდა წახვიდე, იცი? მართლა? ემილი, ეს წელი შენ მოემზადო პედაგოგებთან, რომ მერე სკოლაში რომ მიხვალ, ეს მომზადებული მიხვიდე, ხო? კი. წამოდი ახლა ავარჩიოთ რაღაცები, რაც დაგჭირდება, ხო? კარგი, წამოდი, აბა შევიდეთ. აი ხო ნახოთ რაც არის საჭირო სკოლისთვის. აი სკოლაში რომ მიდიხარ, რეები არის საჭირო. სკოლაში. რამხელა მაღაზია, ხო, ემილი ბიბლიოს. მამი კონა ხელა მაღაზიის სახლია. სახლი კი ეს სასახლია, ემილი. პრინცესა. რამდენი რეულია? ო, ბევრი რეულებია. აი რომელსაც კი არჩევნა, დიდი არჩევანია, ხო, ემილი? ახი იქით რეები დავინახე, მე შეიძლება გაინტერესებს. ვაუ, რამდენი ზურგი ჩანთა. ახლა ერთსაჩევდა ყველაფერს გავამზადებ სკოლასთვის. აა, შიგ ჩავალებ სკოლის რაღაცებს? კი. ეს როგორია, მანახე? ბორბლები აქვს, ემილი? ოუ, რა მაგარია. აი, ბორბლებით მართლა მაგარია. კიდევ არის ბორბლებიანი, აბა ნახე. კი. არის, აბა? აი, აი. ესეც ბორბლებიანია? კი. კი, ესეც ბორბლებიანი, თან ეს უფრო პატარაა, ხო, მანახე? შენ დიდი გინდა? კი. რაღაცა შევაგროვოთ, ეხლა რა სკოლისთვის არის საჭირო? მოდი, აბა შევაგროვოთ, იმიტომ რომ აქ იმდენი რაღაცა არის, მე მგონი მაგ ეგეთ ზუგ ჩანთას ბევრს გავაოცებთ მენდაში. მოდი, რითი დავიწყოთ. აი, ეხ არის პენლები, ემილი, ნახე? ემილი, აბა რომელი გინდა, მითხარი? აი ეს, აი ეს. აი ეს მომაწონე. ეს მოგეწონა? ხო, რაღაც თან გოგოს ფერებშია. აბა გახსენე ერთი ნახო რადიოში გინდან პენალში. აუ, ნახე რამდენი ფანქარიდე. ფანქარი, სახაზავი, ეს რა არის? სათლელი, ხო, ემილი? კი. სათლელი, საშლელი? კი. აბა ნახე, მე მგონი კიდევ აქვს ერთი განყოფილება, აი. რაღაცა შეკეთო. მიდი აბა გახსენი. აუ, ვაკაც ნახე რეები ყოფილე. აა, პრომასტერები არის. აი მას შეგიძლია რაღაცები ჩაიწეროთ, ან ხედავ? კი. კიდევ ორი ფანქრი, აი რამდენი რაღაცა. ეს მე მგონი გინდა, ხო? კი. კი, ჩადი მიდი შეკეთე. ახლა ჩავდებ ზურგ ჩანთაში. დიდი ზამბური ჩასადე. აბა რამხელა ადგილი? აუ, კიდე რამდენ რაღაცა ჩავალამ. ემილი, აქ იმხელა არჩევანია, მე რა შევამჩნია? რომ სკოლისთვის შეგიძლია საერთოდ ყველაფერი არჩია. დავაი, დავა ნახოთ ბიბლიოში კიდევ რეებია. აქ ნახე რეები არის, ჩერემი. გასაფერადებელი სახატავი. პასტა გჭირდება სკოლისთვის. პასტები მე სხვაგანაც დავინახე და იქაც ნახოთ, ხო? მე რა ავარჩიოთ. კაი, ერთი ცალი ეგ ჩადე. ჩავდოთ. აი, ეგრე. მოდი ახლა ვარჩიოთ გასაფერადებელს და სახატავს. აბა, მინდი რომელი გინდა? ეგ რა არის? გადაშალი, აბა ნახოთ. აი, ნახე. თან ქართულა წერია, რაც თავარია. ესე შეიძლება გააფერადო. კარგი, გინდა ესეც? კი. კარგი, ჩავდოთ. აუ, რა ბევრი რაღაცა არის. ბევრი რაღაცა შევარჩიე. მართლა ძალიან ბევრი რაღაცა. ესეც ჩავდეთ. აბა, კიდევ რა გინდა ემილე სკოლა? რაღაც ნახე. მანახე, ეს არის გველეშაპების სახატავი ალბომი, ემილი. აბა ნახოთ როგორია. ოუ, რა მაგარია. კარგი, გინდა ესეც? კი. მაშინ და ჩავდოთ. კიდევ რა მინდა? ეს მინდა სკოლის პლასტელინი. ესეც მიჭირდება გაფერადება. უფრო დახატო, ხო, მაგეები? კი. კარგი. აი, რამდენი რაღაც ჭირდება თურმე სკოლის. აბა კიდევ რა გინდა? კიდევ მჭირდება ბლოკნოტები, რაღაცეები რო ჩავწერო. აჰა. კიდევ რეები. აუ, ახი, როგორი რეულები ნახე ბავშვებო, ეს იყო ჩემს ბავშვობაში. ყველანაირი რეული არის, ხო, ემილე? აი, ეს არის სპეციალური რეულები პირველი კლასისთვის, ხედავ მოსამზადებელი, ნახე? ზუსტად ეს ჭირდება შენ ახლა, მანახე? კი. ეს აუცილებლად უნდა ჩადო. მამი, უყურეკ ა ჩიტი ახატე და უნდა დავწერო. კი, აქ ზუსტად ჭირდება. კი, გაუცილებელია. და ინგლისურიც აიგე, ემილი? აი, ინგლისურიც აიგე. ეგის დაგჭირდება აუცილებლად. მამიკა, მართლა რამხელა არჩევანია ბიბლიოში?
კი ემილი, მართლა დიდი არჩევანია. მოგეუნი, შემდეგ ხო სკოლისთვის რადგინა ყველაფერს აიგებ. კაი, ჩავდეთ ეგ ეს არის რომ დახატო, ხო? კი. კი, ფანქრები არის ვე? კი. კი, ძალიან კარგი. აი, გრობუსებიც არის. სამდენი როგაჩია ბრო, ხო ემილი? რაიკოვი, აბა? კალკულატორით არამაგრფერებშია, ხო ემილი? მოდი, აბა შევამოწმოთ, ხო, სწორად მუშაობს. 2. მივუმატოთ 2. ისი ტოლია? 4. მიდი, აბა დააწექი ტოლობას, 4-ია? კი, 4-ია. ეს გჭირდება, ხო, აშკარად შე? მამი, კოლის ჩადება შეიძლება. ნახე, მართალია, წყლის ჩადება შეიძლება. ემილი, ნახე, რები დავინახე, შენი საყვარელი მაკრატლები. ლიაბა არჩი რომელი მაკრატელი გინდა? შენ ხო ძალიან გიყვარს. რა ფერი გინდა? მწვანე? კარგი. მანახე კრიჭი-კრიჭი საკეთებს? კი, აკეთებს. აქ კიდე რა გვაქვს? ო, რამდენი ფანქრებია კიდევ და ფომასტერები. რამდენი რაღაც ჩაალაგა ემილია. ემილი, მოდი აქეთ კიდევ რეები არის. მოდი ვარ. ნახე რა მაგარი საშრელია ემილი. მანქანა. გოგინა რაღაცებს დახატო ფანქრით. საშრალო დაგჭირდა ზუსტად აი ეს გინდა. აქ სხვა რაღაცებიც არის, ხო? ყველა გაგიჟდება. გაბრაზებული ნახე. გაბრაზებული არ გინდა? როგორი გაბრაზებულია მანახე? ხო. ეხლა ეს მითხარ როგორი გაგიმებულია? ეგეთი გაგიმებული. გოგოა. კი, გოგოა. გინდა ესეც? კი. კიდევ რა გინდა? აბა ვნახოთ. მამიკა, ეს ფლომასტერები. ო, ფლომასტერები კი აიგე, მაგრამ კიდევ გინდა, ხო? აი. ემილია, იმზადება სკოლისთვის, ხო ემილი? აი. კარგი. აი, შეიძლება წავიღოთ. ტანტარავა. კარგი, ჩავდოთ ესეც. პატარა. რამდენი რაღაცას ვალაგებთ უკვე ჩვენ. კურცხვიტა. ემილია, რა კურცხვიტა? შენ ხო სკოლისთვის იმზადები? თამაშიც გვინდა. ო, თამაშიც გინდა. რა გინდა? კურცხვიტა. ეს? კი. სადაა თვალები, ოი? აი. კურცხვიტა წავიღოთ. მაგასაც ჩადებ? არე ხელში დაიჭირე, ხო? მამიკა, აქი რამდენი ნახაცა? წამო, წამო. ძალიან დიდი მაღაზია, ხო ემილი? პასტელინიცა. ეს არის როგორც კი, პლასტელინებიც არის. ეს არის როგორც თიხა, ემილი, ხო იცი? ამით რაღაცების გამოძერწვა შეგვიძლია. პლასტელინი. კინეტიკური სილაც არის, თიხა. მამიკო, რა პატარაში რაღაცას ძებ. დიდში გინდა, ნახე, დიდებშიც არის. ხედავ რა ხელ არჩევანია? კი, მამიკო, ექიმისთვის. აი, აქ კიდევ რა არის, ხედავ? ეს უფრო პატარა ბავშვებისთვის არის ამ. ну да ладно сторот кида вай თავის ადგილებში უნდა ჩავალაგო აი თავისი ფორმა აქვს ყველა ჩვენ ბაღში გვაქეს ა მართლა კი ოდა მალე სკოლაში რომ მიხვალ აბა ვნახოთ მერე მაგებით კი აღარ ითამაში მერე უნდა ისწავლო კი მე ვისწავლი ინსტიტუტში რო დადიან აღარ ჩამოდიან ეზოში ხო ცოტა ხანი თამაშობენ იმიტომ რომ დრო აღარ აქვს მამიკო ნახე ამბანის ციფრები ამბონიც არის ციფრები, ეს არის პაზლები, ხო? აი, ეს არის ძალიან მაგარი რაღაცები მართლა ემილი. მე უკვე რა ვარ. აღარ ვიცი. თან ნახე დიდი ასოებია, ხედავ? აა, მაგარია, მაგრამ მომეწონა. რაღაცინებს ემილი. უი, ეს რეებია. კალამია ემილი. გამარჯობა. ემილი. ემილი. მინდა რომ დამწერო. დავა, აი ესეთი. ეგეთი კალამია იმენი, რომ შეიძლება დაწერო ამით. ნახე რა მაგარია. აუ, როგორი სახეები აქვს. თანახი რამდენია? მოდი, კაც რანაირი ფანქარია. რომელი აბა? აი ეს ნახე, მე კი არ მინახია. როგორია აბა? აი, იგუნე რა. მანახე? აუ, მართლა რა მაგარია. ამას გათლი ალბათ, ხო? ესენი ითლება. იგუნება. ესეთი გურმადი ფანქარია, ხო? იცი ეს კამფეტი ეგეთიც არა შეიძლება ჭამო. ხო, მაგრამ ამის ჭამა
არ შეიძლება. არ შეიძლება. გუნოდი, კაი, წამოივე გუნოდი ფანგარის, გინდა? სათლელი გვაქვს, ხო? კი, სათლელი გვაქვს. აკ. მამიკო, მამიკოს როგორ მიყვარს? არახე? მ? აუ, ესენი ჩემ ბავშვობაშიც იყო. მამის აღებაც გინდა? კი. მანახე რა არის ამბანია თუ ციფრებია? ეს არის ამბანი. ციფრები წავიღოთ, გინდა? აი ციფრები. 1 2 გენი რაღაც ჩადე რომ ზუგ ჩანდა დაგიმძიმდა ხო ემილი? კი. ემილი, აი ეგ არის საბავშვო ლიტერატურა. ხედავ რამდენი წიგნი არის ბავშვებისთვის? იქით და ბაბა. აბა რომე. ჰელო კიდის წიგნია? კი. მაგარია. აი მე რა უნახე, ნახე? ამას ეს მე როგორ ვიცი არის როგორ ზუგ ჩანდა. ხო, ხო გითხარი? მას მაქაგეთი. ესეთი ხო არ გაქვს? არა. აბა მიდი. დაიგიდი, აბა როგორ გექნება? თვალები აქვს და კბილები. აბა, кай არ გამოიარე მანახე? ო, მაგარია ემილი. კალისტვის. შეგით რაღაცების ძერს, ხო, რა თქმა უნდა. მამიკო, რაღაცა მინდა რომ გავაფერადო. კარგი, წამოდი. ვა, ეს მოიგიდე უკვე ზუგზე? კი. პოჩუ, დაჯე. ეხლა გავაფერადოთ? კი. იმე რამდენი რაღაც, ძიმე ხო არ არის? არა. არა? ას ძიმეთკი მოიქცე. გავაფერადოთ. ნიანგი. ნიანგი. სადა ნიანგი? აი. ოპობაც. რა ფრადგინა გააფერადო? ნია. ვან ფრად. ვანე ფერი ნია. იობობა რა ფრადგინა გააფერადო? შავ ფრად. ოპა. უძი დაგჩა მარტო? კი. აა გააფერადი მოდი ხოლმე. მაგრამ სწავლა ჩიქორნება, ხო? ეხლა ოპა უნდა გავა. თვალებს ვიძავ წითლად. თვალებს უკეთებ? როგორია? ხო, ეს სტატიგიტი. კარგი იმილი, რაც თავარია აქ ნახეთ, რომ ყველაფერი არის, ხო, რაც სკოლისთვის დინენ, არა მარტო სკოლისთვის, ბაგისთვისაც. ბევრი რაღაც შევარჩიეთ, ეგრე უკვე შეგვიძლია წავიდეთ. სად? სად მოვემზადოთ სკოლისთვის? დავიწყოთ უფროსად მომზადება. დავიშიროთ ბავშვებს? კი. ადგათ. კარგად იყავით ბავშვებო.